მოგესალმებით მეგობრებო, ახლოვდება მძიმე აღდგომის მარხვა და ეს წუთია ჩავწერე ჩემს არხზე და ავტვირთე ვიდეო, სადაც ვსაუბრობ თუ როდის იწყება მარხვა, როდის არის მსგებსი, როდის იკითხება ანდრია კრიტელის დიდი კანონი, ასევე ეფრემ ასურის ლოცვა, როდის არის მიცვალებულთა მოხსენიების დღეები, საეკლესიო დღესასწაულების ზუსტი თარიღი და რიცხვი, საეკლესიო ასევე კვირის დღეები და მოკლედ ვსაუბრობ ყველაფერი დიდი მძიმე აღდგომის მარხვის შესახებ. ვისაც გაინტერესებთ, გადადით არხზე, უყურეთ, მოусმინეთ და არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ არხი. რადგან მთელი მძიმე მარხვის პერიოდში მე დავდებ სულ ახალ ვიდეოებს. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგახაროთ. ჩვენი.